Members of Georgian government say საქართველოს მთავრობის წევრები ამბობენ, რომ მათ არ აქვთ ოლიგარქიული მმართველობა. ეს ტყუილია. თქვენ შეიძლება ჩვენთან გამოგივიდეთ ეს ტყუილი, მაგრამ ქართველ ხალხთან არ გამოგივათ. პრინციპში ხალხთანაც გამოგივიდათ. ჩვენ უყურადღება გამოვიჩინეთ საქართველოს მიმართ და ამ უყურადღებობამ საქართველოში გააძლიერა გაძლიერა ოლიგარქიული მმართველობა. არადა წინასწარ მინიშნებები მრავლად იყო. პირველი ნიშანი იყო, როცა ირაკლი ზარქუა ბაიდენს მოუწოდა. ოე, ბაიდენ, ხილათ იყავი, ტრამპი მოდისო. და მანამდე, როცა რეპერი ბერა ივანიშვილი თავის სიმღერაში ამბობს, ბოსების ბოსი ვარ. სინამდვილეში ამას ამბობს ბიზინა ივანიშვილი და რეპავს მისი შვილი. ევროკავშირი ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოში კულტურის განვითარებას და მუსიკა ყოველთვის უნდა იყოს თავის უფალი პოლიტიკური გავლენებისგან. ასეთი მაგალითები საქართველოს ნამდვილად აქვს ისეთი სიმღერებით, როგორიც არის მიშა მაგარია, რა დროშა მოგცა მიშამა და შეთვის მღერი ნურაფრის დუგეშინია. მე როგორც დედით გერმანელი, მამით აფრიკელმა, ბებით ავღანელმა და ბაბუით ჩინელმა მინდა ქართველებს მოუწოდო, რომ არ დათმოთ თქვენი ქართული იდენტობა. აჭრილი ჩემი თავი მეზარება. მე ნაყოფი ვარ საქართველოში და ძალიან ნახტოვანებული ვარ ყველა კუთხით. კახური ღვინო ძალიან მაგარია, ჯო. იმერული ხაჭაპური. ყველი იწელება გარმონივით. Simon. Da megruli samzareulo khom saotsreba. Namdvila saotsreba. Aria kategoria adamianebisa sakartveloshi visats moçons ruseti matvis chven gamoushet rusul mankanebs moskvich jiguls volgas rob evropashi tavi komfortulat იგზნო. მე მინდა ქართველ პენსიონერებს ვუთხრა, რომ თუ ევროპულ ოჯახში იქნებით, გექნებათ ის პენსია, რაც თქვენ დაიმსახურეთ. თქვენ რომ პენსია გაქვთ, მაგდენი ჩემ პენსიონერ დედას თბის შეჭრაშიც არ ყოფნის. ქართლის დედას ერთხელში თასი უჭირავს, მეორეში კი ხმალი. ეს სტუმართმოყვარეობის და ბრძოლის უნარიანობის სიმბოლოა. იმედი მაქვს ამ სიმბოლოს ქართველი ხალხი არჩევნებზე გაამართლებს. იმედია საკუთარი ხმის უფლებას უფრო მეტად დააფასებს ქართველი ხალხი, ვიდრე ბოსტნეულს და უფრო პრიეტოტული იქნება თავისუფლება, სამართლიანობა და დემოკრატია, ვიდრე კარტოფილი, ხახვი და წიწმატი. თუ საქართველო არ დაბრუნდება დემოკრატიულ რელსებზე, მაშინ ჩვენ იზოლებული გავხდებით, შევაჩეროთ ფინანსური დახმარებები, ვიზალიბერიზაცია, ევროკავშირის სტატუსება და მოკლედ ვართ. ჩვენ დავსახცირდებით, დავსახცირებთ ოლიგარქს, შემდეგ მის ოჯახს, შემდეგ დავსახცირებთ პრემიერ-მინისტრს, შემდეგ პარლამენტარებს და ჩინოვნიკებს, შემდეგ დაგვრეხთ თოქს ბაწარს, გადაუხდებ ჩვენს მობილს საქართველოს და ამოვიყვანთ ჭაობიდან. ჭირი იქა, ხინი აქა.
აძაც ვიმბას ქართველებო, თქვენს გააძრიეთ ცოტა ხელი, მარტო ჩვენ ვერაფერს ვიზავთ. დემოკრატია და ოლიგარქია ერთად ვერ იარსებებს. როგორც დიდმა ფეხბურთელმა თემურქეცმა ამ თქვა, ახლა თქვენ აქიდანაც გიდათ იმას მიქნათ და იქიდანაც გიდათ იმას მიქნათ, ხო? მაგი არ გამოვაო. ბოლოს მინდა ამ ხანწით ვაღრძელო ქართველები, როგორც ევროპული ოჯახის წევრი ხალხი და გისურვებთ მშვიდობა, საცა ვიწროა იქ გაწყდესო. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.